Социальный мецармеу бисквитарების ხელშემწყობი პროექტის პრეზენტაცია ახალციხეში. Ადგილობრივ მეწარმეებს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და თვითმმართველობის წარმომადგენლებს პროექტის დეტალები გააცნეს. Социальный мецармеуба инновационный მიდგომა ეკონომიკური და социальные ცვლილებებისთვის. Ასე ქვია პროექტს, რომლის მიზანიც ქვეყნის მასშტაბით 14 социальный საწარმოს შექმნა და დაფინანსება. Პროექტი არსებული социальные საწარმოების ხელშეწყობას და მათ პოპულარიზაციას გულისხმობს. Социальный мецармеуების განვითარების ხელშემწყობი პროექტი ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტია, რომლის მიზანი სოციალური მეწარმეობის კონცეფციის პოპულარიზაცია, სფეროს განვითარების ხელშეწყობა, საზოგადოებრივი ორგანიზაციების შესაძლებლობების გაზრდა და პროექტის მონაწილეთა ეკონომიკური გაძლიერება. სამწლიან პროექტს ევროკავშირი აფინანსებს და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ახორციელებს. Проекты социальные мецармеობის ხელშეწყობის პროექტი. Მე ფიქრობ, რომ ჩემს ორგანიზაციას ეს პროექტი ძალიან გამოადგება, ვაპირებ ეს პროექტი მოვირგო, მივიღო მონაწილეობა კონკურსში, რომელიც უახლოეს მომავალში იქნება გამოცხადებული და ფიქრობ, რომ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის მომავალი უნდა იყოს მიმართული социальным მეწარმეობაზე, რამე თუ ეს საქართველოს განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. პროექტი განსაკუთრებულში საძლებლობას თავაზობს, როგორც დამწყება კრატო მოქმედ სოციალურ საწარმოებს და პროექტის მიზანი არის რომ 3 წლის შემდეგ ქონდეს 13-14 ახალი სოციალური საწარმო, აგრეთვე მოქმედი სოციალური საწარმოების საკონსულტაციო მომსახურებას მიიღებენ წარმატებული ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლებისგან და დაფუძნდება სოციალური მეწარმეების ალიანსი. მე ვასწავლე შეზეკუთას არლის სკოლაში, სადაც იქ მომავალში გვეგმავთ ასეთი საწარმო ჩამოყალიბებას, რომელსაც ბენეფიციალების დახმარებით, ან ბენეფიციალების დახმარებით მოგვიქი ისწავლიან ხეზეკვეთას, ხეზე დამუშავებული იქნება და ხის საამქრო იქნება ასე ვთქვათ, და შექმნა ხის სხვადასხვა მასალებს, დამუშავებს, რომლებიც გაიყიდება და იქნება მომავალში საწარმო.